მე რომელი არა სამთავრობოსთანაც მქონდა შეხება, ძალიან კარგად მუშაობდა მაგ კუთხითაც, იმიტომ რომ ბევრი ტრენინგი მაქვს გავლილი და ანუ სხვასთან არ მქონია შეხება. ნაკლებ ანუ როლს ასრულებენ ჩემი აზრით. უფრო მეტი შეუძლიათ. მე მგონი აკეთებენ რაღაცას. მე მგონი აკეთებენ, რა ვიცი, გაგონილი მაქვს, ახლა თუ არ არის ესეთი ჩახედული, გაგონილი მაქვს, რომ ნამდვილად მუშაობენ. მუშაობენ, აკეთებენ რაღაცას, რა ვიცი. და ერთოთ მაგითი არ მესმის არაფერი. პოლიტიკის არ მესმის არაფერი. კი, кай საკეთებია, კი. მეტომ მაგით მაგათი საქმეები როარა, მე ეს თავრობა საერთოდ არაფერს არ გააკეთებდა. ნაკლებად. ძალიან ნაკლებად. გაშნია საიდან და რა მიმართულებით მუშაობენ, საიდან იმართებიან? ზოგი რაღაცას აშენებს, ზოგი რაღაცას ანგრევს. დადებითად, მეტნაკლებად ასე თუ ისე უმრავლესობა მუშაობს კარგად. ახალ პოლიტიკაში და სახელმწიფო საქმეებში, ნუ რა ვიცი რა მუშაობენ. ალბათ ორ ყოფითაც არაფერი მომანგლოთ არა, არაფერი წყობში არა. ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, რაც რომ ჩვენ გადაგვდა თავს, აქედან გამომდინარე, მე დადებითად შევაფასებ მათ მუშაობას, შრომას. და ამასაც დავამატებ, რომ რომ არ გყავდეს ჩვენ ეს არასამთავრობო ორგანიზაციები, ძალიან გაგვიჭირდებოდა სხვათა შორის. და მათი თანადგომით, ალბათ და მათი სწორი მუშაობით დღეს მეტნაკლებად ვინარჩუნებს ბალანსს. არასამთავრობოები თითქმის ჩემი შეხედვით და დადებითად დავახასიათებ, რომ არასამთავრობოები როცა ისე არიან ქვეყანაში, ჩვენთან მაგალითად ეს რელიგიური ექსცესები რომ მოხდა ჭელის მინარეთთან დაკავშირებით, ბევრი გააკეთეს იმისათვის, რომ სამართალს ჩვენ იმათით მივაღწიოთ უპირველესად. არასამთავრობო ორგანიზაციები მომწონს მაგალითად, ისინი ამობენ სიმართლეს. ისინი რომ არ იყოს არასამთავრობო რომ არ იყოს, მერე ოპოზიცია რომ არ იყოს, ეს თავრობა სულ სხვანაირად წაიყვანს თავის საქმეს, მაგრამ პატარა იმათი დათმობაზე მიდის მაგავად გამო.